ესე იგი, ახლა სიმღერაც იქნება, ცეკვაც და ყველაფერი. ოღონდ ჯერ თამადას უნდა მოუსმინოთ. შეეგებეთ, ჩვენი გადაცემის სტუმარია მსახიობი, მომღერალი და ცნობილი თამადა კოტე მჟავია. აპლოდისმენტები. კოტე, გენაცვალე. სალამი გიორგი ბატონო, სალამი. როგორ ბრძანდებით, თავად ბატონო? მადლობა უფალს, კარგად. ესე იგი, დავიწყოთ ახლა, ნუ აუცილებლად ახალ წელს თამადა ყველა სუფრას და ყველა გადაცემას ჭირდება. კი ბატონო, ასე ამბობენ. ასე ამბობენ, ხო? კი ბატონო. ცნობილი თამადა ხარ, კოტე. ამასაც ამბობენ. თან არაჩვეულებრივი. არა, ვამბობ და ვიცი, მე ვიცი პირადად და არაჩვეულებრივი. სხვათაშორის რამდენიმე კვირის წინ ქონდა ბედნიერება, რომ ერთად ვიზეიმეთ იუმორინას ვარსკვლავის გახსნა. ნამდვილად მე მქონდა ბედნიერება, რომ მოხვედრილიყავი ამ თანავარსკვლავედში ბატონი გიას და ბატონი ჯემალის დამსახურებით და უღრმესი მადლობა მათ ამ დობისათვის. მართლა საოცარი. ვულოცავთ ამ არაჩვეულებრივ ადამიანებს და ამ არაჩვეულებრივ გუნდს ვარსკვლავის, კუთვნილი ვარსკვლავის გახსნას მთელი გუნდის სახელით. ნამდვილად, დაიხარო. ესე იგი, გურული ბრძანდები, ჩემო ბატონო. გურული ვარ. კი ბატონო, ხო და ნელა ისაუბრებ თუ შემოვიყვანო თარჯიმანი? საშუალოდ, გავასა დღეს გავასაშუალებთ. აი, ეგ უკვე გავიგე, ესე იგი, არ გჭირდება თარჯიმანი. კი ბატონო. არ დამჭირდება. აი, რა მინდა ახლა რო გკითხო კოტე, ნახე, გურიაში რომ მიდიხარ. ხო. ხო, მღერი მივალ გურიაში. კი, კი, კი. ხო და გური და რომ მოდიხარ, რა უნდა იმღერო? გურიაში რა გინდოდა თუ სიკტილი არ გინდოდა? გურიაში რა გინდოდა თუ სიკტილი არ გინდოდა? კი ბატონო. კი ბატონო. კარგი თამადა ხარ. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ხო და კითხვებით შესაბამისად ხომ არ დავსვათ, ანუ ჯერ მშვიდობაზე, მერე ოჯახზე, მერე დედმამიშვილებს და მერე ტკბილმოგონებებზე. რა არის ის? თავარია პირველი დავსვათ მშვიდობაზე და მერე თანმდებობაზე. ماشي, გამომარჯოს მშვიდობაზე. მშვიდობაზე გამომარჯოს, ჩემო ბატონო. აი, სუფ და ანკარაწყალია, кай. მშვიდობის, მშვიდობის გულიზა ქვაი ქვას დადუღებულიყოს, გულიზა. შვიდობის გულისთვის ქვა ქვაი ქვაზე დადუღებულიყოს. კი ბატონო. ქართული სუფრა აკადემია ახლა. ნამდვილად ეგრეა. კი, როგორ მართლა ეგრეა. კი, და აი რა ეტაპზე ხარ, მაინტერესებს, ანუ ბაკალავრი, მაგისტრი თუ პროფესორი? ჯერ სწავლობ. ჯერ სწავლობ. ჯერ სტუდენტი ვარ. ჯერ სტუდენტი ხარ. ჯერ მაინც სტუდენტი ვარ, კი. თავდაბალი კაცი არა და პროფესორია, ჩემი ასით. აი, ხარ. კატა კურდღლის წელი მოდის, გენაცვალე. კატა კურდღლის, ეს ყველაფერი ორ-ორი რა ვახვალ. ახალი წელი ორი. ახალი წელი ორი, ყველაფერი კატა. კარგია, კარგია. კარგია, ხო და ანუ როგორ უნდა დაილიოს ამ წლის ადგილზელო, ანუ ცალცალკე კატის ცალკე კურდღლის თუ ერთად თუ რა? გააჩნია რამდენი გაკტევადობ. ხო. რამდენი შეგიძლია? განღვინო თუ მოგეწონა, შეიძლება გაყო. გაყო. შეიძლება გაერთიანო, რა ვიცი, აბა. მე მაგალითად კატამ გადამირბინა გზაზე და აპირებდა გადარბენას და რო შემომხედა გეი არის შეუბედურო. კატამ გიფასულია. როგორ შეხვდი ახლა ამ ახალწელს, როგორ იყო? იყო დატვირთული დახუნძული კეიფებით ამბები? კი, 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 როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის. კი ბატონო, ისე ჩვეულებრივად. მაგრამ ესე იგი საჭმლით არ დაატანე თავს ძალა, იმიტომ რომ რაღაც გამოიყურები ახალი წლის შემდეგ ფორმებში. რა არის ცი? მომატებულები ვართ ხოლმე. დიეტოლოგმა დამინიშნა ორკვირიანი დიეტა. ორკვირიანი დიეტა. ხო და ახლა თავის ქებაში ნუ ჩავმართა 4 დღეს ჩავატ. ორკვირიანი დიეტა 4 დღეს ჩავატ. ხო, ყველა გვარის დიეტაა და მეც მაქვს ჟავიას დიეტა. ორდა თუ ვინმე საინტერესებს. ორკვირიანი 4 დღეს. შენი ჩავიწერ მე ეს ფოტოების მაგ დიეტა. კი ბატონო. თუ გახსენდება მაგალითად შემთხვევა ის სუფრაზე მშვიდობის ადგილზეოს როსვამდი და უცებ ჭუბი ატყდა. არა, არ მახსენდა. არ ყოფილა ეგეთი? არ ყოფილა ეგეთი. არა, მშვიდობაზე ჭუბი არ. მაგრამ მაშინ რა ისტორია გახსენდება ისეთი, რასაც ახლა მოგვიყვები და გაგვაცინებ გემრიელას. გექნება ბევრი დარწმუნებული ვარ ეგეთი. რავი, კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. ამბულოს ისე წავიდა საქმეს, უგურულებზე უყვები ხოლმე. ეხლა აგერ იმერეთის წყინვალე წარმომადგენელი ბრძანდები. ზესტაფონში მყავს უამრავი სამეგობრო, მოკლედ აი საოცარი ბიჭები და ერთი ქუჩუკი ჩიმყავს დათონემსაძე, აი საოცარი კოლორიტი ბიჭი ხო? კი ბატონო, ვიცნობთ ყველა და ერთ-ერთ ჩვენს მეგობარს ღვინის ქარხანა ჰქონდა მოკლედ რა. და დაპატიჟა ქუჩუკიჩი და მიდის სუფრა და ქუჩუკიჩმა აწია სადღეგრძელო და მეო თქვენს ღვინის ქარხანას დავარქვიო ქრისტეს მარანიო უთხრა. ქრისტეს მარანიო. ბიჭო გაუხარდა ამ კაცს ახლა. ჭარმაგი კაცი იყო, ის კაცი აღარაა ცოცხალი ახლა. აი ისე გაუხარდა რომ აი ქრისტეს მარანი რაღაც ისეთ თემა და აი
მოკლედ ქუჩო რა გინდაო სულოგულო და აი ქუჩო კიც მთელი 4 თვის განმავლობაში სუფრები და აბაპატივისცემა და აბა ეს რა მაგარი სახელი რაღაც აკეთე 4 თვის თავზე ერთ-ერთ სუფრაზე ქუჩო კიც კითხა რომ ბიძიაო საიდან მოგივიდაო რომ ქრისტეს მარალი დაგერქმიაო ჩემი მარნისთვისო შენ გაგე ქუჩუკიჩიმ თრალია უკვე მოყინულია კარგად და მოყინული საიდან მომივიდაო თქრა და ერთიო ქრისტემ გადააქცია წყალი ღვინოთ მეორე ოთხენო 90 წლის მერე ღურძენი არ მიგიღია და ღვინო არ გაქთავებიათო რა კაი ისტორია. ერთი კრისტო გადა. ის ნახდი. აუ, კარგია. ეხლა გურიაში რო გადავინაცლოთ. ხო, ანუ მიუყვებით ასე. მიუყვეთ ასე ნელ-ნელა, კი ბატონო. ტუფლს ყიდულობს ახალგაზრდა, ფეხსაცმელს. მივიდა და რაღაც ტუფლიო 60 ლარიო. ვაზრობაზია შესე 60 ლარი. დამიკელიო ბიძია ცოტა ოქეხვეწებიო. აიო, ბიძია 5 ლარი დაგიკლებო, თქვა მეტი არ შემიძლიო. სინჯავს ახლა ეს ბავშვი ამ ტურს და ბიძიაო წყალი ხო არ შევაში თუ ვიციო ბიძიაო ტიტანიკი დაждდაო 18 მილიონი და იმაში და წყალი 60 ლარი მოსაი წყალი და ფერო სიდედრი მივიდა სიძესთან ხო გააღო კარები და როგორც კი შევიდა შესასვლელთან უზარმაზარი როტვეილერი არის მოკალათებული შეცვა ახლა გაჭერდა სიძე არ წამოწოლი პულტი უჭირავს ხელში ასე უღურებს ტელევიზორს და გაჭირდა მომწანდი და ესო არიკმინებაო რა ჩვენს ახლა მეუყვანდა გვაინტერესებსო გასატესტად ყავდათ მოყოლი ამერიკიდან შვილი ურეკავს გურულ დედას აჰა დედა გამარჯობა რა გიმარჯო შვილო დედიო ცოლი მოვიყვანეო და ჩამოსვლა გვინდა. ვაი შეგერაცვალეო, შუ ბრასუდა, მაგას და ვარ ჩამოდიო. არა, დედა, ერთი წუთი მაწადეო, ერთი წუთიო. იცი რა არისო? 10 წლით უფროსიაო ჩემზეო. აჰა. რა მოხდაო, ნენა, მერეო, კაცო, ახლა სიყვარულმა საიცი სასაკიო, კაცო, ჩამოდითო, გაგვახარეთ რა პრობლემა. დედაო, ერთი წუთიო, ორი შვილი ყავს. პაუზა გაგრძელდა. რა ვქნათო შვილო? ეთყობა გიყვარსო ძალიანო და მომძანდიო, ჩამეიყვანო ზათა. კაიო დედა, კი ჩამოვალთო, მაგრამ როგორ მოვთავსდეთო მანდო ბინაშიო რანაირად? რანაირად დედა, ჩეულებრივათო, შენ და შენ ცოცო, შენ საძინებელში დაწობიო შენ და სქია კომისი ოთახიო, შენი ცოლის შვილებსო, ჩევინდა მამაშენის ოთახს და უთმოფო. მამაშენიო შემოსასვლელშიო დივანზე დაწობაო და დევეტევით. აი, ყველაფერი კაი დედა, მაგრამ მეტი ადგილი როარ გვაქვს შენ სადაწევიო? მე ნენაო, მე ახლა რავას დავდო ყურმე ჩავწავ კუბოში, ცოტა. ნახევარ მილიონამდე ნახვა აქვს შენ სადღეგრძელოს YouTube-ზე. კი, ერთ სადღეგრძელოს ნახევარ მილიონი ნახვა აქვს და ერთ სადღეგრძელოს 3 მილიონს გადაახტა. ივა, რა მნიშვნელოვანია ჩვენთვის კარგი სადღეგრძელო და კარგი თამადა როცა ამბობს. მართლა არ ვიცი რამდენად კარგი სადღეგრძელო, მე პირადად 3.5 მილიონი ჯამში ახალ. ხო, მაგრამ უკეთესადაც შეიძლება. უკეთესადაც შეიძლება და ესე იგი სუფრის წევრებს რომლებიც დათვნენ და გამოტოვეს ყველაფერი და ამიტომ შეუძლიათ მეორე დილას ნაბახუსევზე თავიდან მოუსმინოთ შენ სადღეგრძელო. აქ თამის შესაძლებლობა. კი, არის ხათაშორის შემთხვევები, მირეკავენ საზღვარგარეთიდან და კარგად ვარიან. აი, ახლა შენ სადღეგრძელოს ერთმა ყველას გაუმარჯოს და სიკეთე მისცეს. ბატონო, ნამდვილად. მოვიკითხავ ყველა მაგას, ვინ საზღვარგარეთ არიან ჩვენი ქართველები. ესე იგი, ნახე, იუმორი იყო. იყო. თემადელ გადაცემაში. ბატონო. ენაკვიმატობა იყო. სადღეგრძელოებს თქვით? ცოტა. ხო და შენ ნათქვამს რომ არ ჩამურჩეთ სიმღერა დაგჭა მარტო. მარტო სიმღერა გორ და შენი. იბა ხო და ამ გურულმა კაცმა, ამ იმერელთან ერთად. ხო. მოდი გურიას უმღეროთ შენს კუთხეს ერთი სიმღერა. დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით. მადლობა და გადაგიხარო კოტე. მოსმადლობა. არაჩვეულებრივი სტუმრობისთვის ჩემო კარგო და გმერთი. დავაგვირგვინოთ მაშინ სიმღერით. აბურთი და მოედა. აბურთი და მოედა. მომძახი ბატონო.